სპორტის კვირეულთან დაკავშირებით თბილისის საკრებულოში დღეს ქართველი სპორტული ფოტოგრაფების გამოფენა მოეწყობა. ეს არის საქართველოსა და უცხოეთში მოღვაწე ფოტოჟურნალისტების საუკეთესო ნამუშევრების პირველი გამოფენა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იქნება 13 ფოტოგრაფის 33 საუკეთესო სპორტული ფოტო. გამოფენა 20 საათზე გაიხსნება. სპორტი ყველასათვის ამ დევიზის გარშემო ქალაქ თბილისის მერიის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის ინიციატივით სპორტული და გასართობი კვირეული მიმდინარეობს, რომელიც 6 აპრილს სპორტის საერთაშორისო დღეს ეძღვნება. მიმდინარე კვირეული დასრულდება საკრებულოს დარბაზში 8 საათზე ქართველი ჟურნალისტების სპორტული ფოტოგამოფენის გამოფენით. საქართველოში პირველად ტარდება ესეთი ქართველი ფოტოგრაფების, სპორტული ფოტოგრაფების საერთო გამოფენა. რა თქმა უნდა, დიდი სტიმულია ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენთვის არა მარტო ჩვენთვის დამწყები ფოტოგრაფებისთვის, იმიტომ რომ ესეთი გამოფენა, მასშტაბური გამოფენა ყველასთვის წამახასებელია, ესე თუ ისე და ნუ მომავალ ფოტოგრაფებს ვუსურვებ, რომ მომავალ წელს მათი ფოტოებიც მოხვედრილიყვნენ აქ.